მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ ისე უყურებ ჩაფსკის შოუს და ეს არის Far Cry 5. ნახე რა მუზონი არის. ნუ მაიმუნოთ. ესე იგი, ვთამაშობთ რა თქმა უნდა Far Cry 5, სადაც დავამთავრეთ და ნახოთ რა ხდება შემდეგში. ესე იგი, რაგი? ესე იგი, განისთვის დავითრიე რედოტი და დავითრიე მაყუჩი. ქალბატონო, შუბლიში რაღაცა კეპკა შეგდის მგონი. აქაო, აი აქაო. მიდი მოტრიალდი. მალატეც. შეგენაცვალე, მადლობა, რომ ესე იმას მექენი გამაგდე იქით. ეს რა არის ერთი, ჟურნალი დავითრიე რაღაცა. იმედია ფლეიბოი არ არის, ხო? ეხა ბავშვებიც უყურებენ ამას და რა პომპი არის. რა გინდა შენ, ვაშკაც? Механизм старый. Да и от сектантов пострадал. Но если починишь, то можно остановить воду и спуститься туда. Что говорит, кацо? Мне ак хелосани ки ара варе. Эс каджи вин, а хелзе рагаца суни акдис калбатоно. Эсэй карчи тквеби ак ак, хо? Базари ара. Мовидрен эсэни, мовидрен. Эс шайтан трубита, ты само сукурили, хоца. Не слушай Веру, что бы она ни говорила. Интересно, как... Агар моди, антура джандаба ар. Опа, замовидне. Эсэ ги джер амити има шуэбит. Садахар ткуэни. ოჰოჰოჰოჰოჰოჰო იმან ახი რა გაუშო. სადმე დიხარ შესუნია მაშინ. ეს რემბო ჩავთხრილოთ. აქედან შემოვიდნენ სუნიანები. სუნიანები ესე. ქედა მოდიან არ. კარგია. ტყუები არ შეიძლება რომ ტყუებიც დამიყაროთ რომ მეც დავხოცო ხალხი? ეს ნახე. კარგი არის. მაგრამ მოდი აი ამის პისტოლეტს ავიღებ მე. ოკეი. სამიტყარე ვაშკაც. სადღა სნაიპერია, რეგენ არის სნაიპერი. მოდი აქ. აქი ბიჭო ესენი სადღაც. ერთ ცოტა ქვევი ჩავიდეთ ბიჭო. აიქ რაღაცას მიჩვენებს, რას მიჩვენებს? აა, გადაო პულიმიოტს მიჩვენებს, როგორ ავიდი აქ? იმიში პულიმიოტა. სადახარდ? ბაზარი არა. ხო, ვიცი რა ხოლმე სადა ხალბატო. სადარი დამანახა. მოდი აქ. კიდე არიან? სურველები ვინ არის, აბა? ინებე შენეგ. ოპა, ბიჭო, ყველა მხრიდან მოდიან, გადაო. სათხარ. ეკარგია. ქალო, გვერდზე არის, ეგერ გაწიე, ეგ ლოტკა, კაცო. კარგია, გავაფრინე. საიდან კიდე? აა, ამას ოპა. სნაიპერით არ გამოგივა, ბიჭო. სათხარ კიდე, სათ. აპოპოპოპოპო. ხედავ, ქალო, ხედავ. შენ გამწარებული ვოი, მაქაკა გაჩაღებული ვერ არის ეს. რამდენი მოდი, ბიჭო? ეს დამპალი სექტანტები ესე. ეს ნაგავი სექტანტი. ეს ნახე. ჰა, ეგ კარგია. ამას თავი გავაძროთ. რა გჭირს, სადა ხარ, ქალო?
ოხ, შენი გადარჩენისთვის ეხა რო დავიბრიდო იმენა დაგაკალავ რა. მე ვიცი მაგ შვილდის არ სადაც გავუშვებ. აი, შენი. ეს უშნო ხალი ესა. ეს უშნო ხალი ესა. კინაღა მომკლე შენი გულიზე შედეგენერატო შენ. სადა? აბა აღარ არია? მორჩავითა? საყოლძმო მაგარი ბოი იყო. როგორ ჩანს მორჩა ბიჭებო? გადაო რა მოვიდა ეს ბიჭო? სად არის? დამანახეთ. საიდან ისვრის ბიჭო? მე შეშინებულები ხო არა ხარ, იქეთ უნდა წავიდე. აი აქეთ უნდა წავიდე, აქეთ უნდა წავიდე, აქ რა ხდება? აქ რა ხდება, აქ მიმიშვება. მიმიშვი ამასთან. მოდი ანა აქ არა. აი თქვენ, ბიჭო, ბიჭო, თავზე დამეცა, გადაო, გაიქეცი. თავზე დამეცა, ბიჭო. ე, ქალბატონო, სადა ხარ, მოდი მიშველე. ალო. მოდი, მოდი, ქალო, მოდი. აუ, თავში მომხდა ვერტალიორტი, მაცივარი მომხდა თავში. კი არ მიშველის ახლა უყურე იმას, ე. ოხ რა უშნო ქალი არის, ჩემი ძაღლი სად არის ბიჭო, ის გადამარჩენდატო. მაგრა ყარ საქაურობა რა სუნი არის. ქალბატონო, შენ კიდე არ დაგიბანია ხელები? ლამაზი ხარ, მარა ხელი გიყარს. სადა ვარ, რა ხდება აბა? ჩაი კუკა მისია? ჩაი კუკა ბიჭო, მისია თუ რა ხდება? კუკუები გააკეთა მისია? ზდაროა. ო ხლა გადავალ და ისინი წამოვლენ, უცებ ხო ვიცი. რაღაცა ბიჭო მიმე სცენარებს, რაღაცა სუნი აქვს თუ რა ჯანდაბა არის. ეგრევე კაიფში მაგდებს. ასე გწავ მოხიოთ ჩვენ ერთი აიქეთ მინდა მისულა მაინტერესებს რა ხდება რა. როგორ ჩანს ესენი აღარ გვიტევენ ბიჭებო, ანუ იმიტომ რომ ორივე თვითფრენავი კი დავიბრიდე, მაგრამ ორივე თვითფრენავი ვერტალიორტი. ვერტალიორტი ჩამოვაგდე ბიჭებო. ეს ნახე ეს. შეიძლება გააკეთო. ეს კინგი რაღაცა სასტავია. ეს რა? ავამ ტყუებს რატო ხარჯავ ბიჭო ესე? ინდა ორი გადი იქით იმ დღეს ხომ მეცა ესა და ეხა მაკლა კიდე რა. ეგეც კარგია და ის მინდა რა ქვია. ფიშტო მინდა რა. რა აბისკაც კაცო, გასაგებია რა აბისკაც მან. ჩემ ფიშტო სად არის? ნახე. ვაშა. კარჩე პისტოლეტი ჯობია რომ მქონდეს, იმიტომ რომ პისტოლეტის ტყუები შოვება ძმაო. აა ეს გაჩერდა. შენი ვერ გაუჩრდი თავი ამას რა აკაფე. ამას რა აქვს აქ, რა არის ესენი? ხო საღო, მაგარი თემები გაიჩიტა. სადღაც ბოია ბიჭო. ხო წამოდი, აბა რა, წამოუყევი შენ მე. აღარ თენდება კაცო, ეს ღამეში რა უბედურება არის ხო? უცა მაპი გავხსნა, მაპზე რა ხდება? ა გავწდი ამ თემას. ანუ აქ სანადირო თემა არის ბიჭო. სანადირო თემა იქ ვერტიკალ დგას. ამას რომ მიუვაფსა შეიძლება? მოდი კარჩა აქეთ წამოვალ, იმიტომ რომ გაიჩიტებიან უეჭველი ედემშიკები. და მიუასუფთავოთ რა ცოტა რა. აი ეგერ არიან. აი ეგერ არიან ედემშიკები. სად მიდიხარ შენ?
А, имас гаварти, ме არ ვიყავი უკან უკნიდანის როლა იმ დეგენერატმა ქარმა. Скажи, если что. Абискацмасулам. А, ткუები цავიღე. Гаучхрикот эсэт. Уф, абара უეჭველი, წეგანაც იყავი ახლოს და ჩამაკლეს შენ გამო. Შენ გამო რა, ამ თვითფრინავი დამეცა, მარა. Ხო მომკლეს რა აზრი აქ. Აქედან ვიღაცა მხედავდა წეგან. Сад არის გეხოცა. Თან ხედავს, თან ვერ ხედავს, აგერ არის. აგერ არის. ეს რაღაცა ისეთი состаვი არის რა. ისეთი состаვი არის. აი ეს რაღაცა კარონები როგ დაჟე მოწამლულები ხო არიან და დაჟე ისურიან და რაღაცე მოხოდილი состаვი არის რა. შევინახა ბიჭო. რა დასეინო, ქალბატონო, აქ ბოი არის გეხოცა. ой ха кайпში წავალ მგონი აჰა кайპში მივდივარ ნახე ой მე გამოვიდი რა ჯანდაბა ხდება ბიჭო ისა მოდი რო არ იწვალო ესე გავაკეთეთ ა ასტყიშ ბარაკლადა რაღაცები ქონდა ბიჭო ბიჭი ბიჭი გააჩერე მანქანა ბიჭი როგორც იქნა გათენდა ვაშა შეგინა ცვალი აბა რა ამ კუდარ ნტერს რა ჯობია რაცა ეს რა არისე რაღაც ამას როგორც ვიცი შეგინი რაღაცა თამაშებიც აქ პახოდოე რაღაცა თამაშებიც აქ წამოერთე ედემშიკებთან მივიდეთ აი ეგერ არიან ე ზევით მარჯვენა მხარეს მიუკული პარჭო თავピრი რა აი ეგერ არიან ბიჩები ბიჩები, ბიჩები, მოდი მაგათ ესე გაუჩორიტო თავები, მივეპაროთ და რა თქმა უნდა, პისტოლით. ისე პისტოლეთზე ცუნა ვიპოვო რამე. რედოტია რაღაცა. რედოტია რაღაცა, რამე გამოჩდა აქ. აჰა, წინ არის ბლოკპოსტი და მარჯვნივაც ის არის ასაფეთქებელი. წამოჯერ ამასთან წავიდეთ. აი, აქ ავაფეთქო ჯერ. ბემბი აი ბემბი შე ტრაკოში. კარგი ხარ ბემბი, კარგი ხარ. შენ ისინი ჭირდება როგორც ვიცი ჩანთები რომ დავკრაფტო. ოპა, აქ ის ყარს ეს ახაურობა. თავი გაქვს თუ ის არის აქ? ბიჭო, რაღაცა ეს რაღაცა მოქმედებს თუ რა ჩემი ფეხები არ. აჰა, ეხლაც იმოქმედოს აბა თქვენი. ფუ წყალი გას, ფუ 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 ფუ. გამომყოფ შენი ლოტკა, დამანახე. ისა. რა არის ესა? ო, რა გოგოა. ფუ, სონია მოგდის გოგონი პირიდან. საწამიყვანა სადმე ედემის ბაღებში თუ რა არის ეს? ეს გოგო ვინმე ვაბანავეთ რა ბიჭო? ქალბატონ, ლამაზი ხართ, მარა ყარხარ. აბა მне ходят слухи. აბა მოусმინოთ ერთი. Что я лгу? Манипулирую людьми. Я дрос пеплеები არის, ბიჭო, ხალხი ყავს დასახოცი, ვერ არის ეს. ამას გეტყვი რაც უქნა და წადი მე ხალხი დავხოცოთ ვე. Я поделюсь с тобой своим рассказом. Своей правдой. ანუ ეს სანამ кайფში ვარ, მე იქ ვაგრივარ წყალში? და იმ ქალის იმედზე ვარ, ვაი ბიძია. И весь мир был против неё. В школе её травили. Дома над ней издевались. მაგას ქონია ცხოვრება. Она села на иглу. В одиночестве. Ждала смерти.
ძალიან სევდიან ისტორია გოგონი, მაგრამ მოდი იდი ნაფიგ რა, გამიშვით აქედან კაცო. არ მინდა ეს პათოლოგი ქალი. дал ей надежду. А им же статуэтказе мимопсмевинет, ра. Отец помог ей понять свою истинную суть. Мива шардау патарас да цамова. Дал ей новую семью, принял её такой, какая она есть. И девушка больше не желала смерти. У неё была цель. Катковс мо урагацас катковс арендо магас. Ну, ацы гасагебия, ро турме их агар уна мивиде, хо? Им рагаца сунта. Однажды отец привёл её сюда. Спросил, верит ли она в него? И сможет ли она умереть за него? Девушка испугалась, ведь она очень хотела жить. Отец сказал, что это испытание. Пичо, магари исар, магари боли арня. Вот вам могигот винмес. И тогда она. Ай, мимиқвана, ро мива шардо имас, ракви. Отец. Мадлоба, гогони, мадлоба. Эхла мива шардау да укан дамабруне, ра. Эс вин ари. Путь в Эдем открыт. А эс исар ари шерифи ар ари. Ту маршали, гац. Иди по пути. Эс вер гапринда. Просто прими веру. Драги, я уна гадавхте, ара. Сада харше. Ар гадавхтеви, рато уна гадавхте, кацо из гижи ки ара вар. Ра хтеба дабуна. О, ара, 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 ара. Но сва гзар ари кацо. Ра цэри ака? Винда ацэра майнц уравн архэда. Ар минда гадахтома бичо. Э, дядя. Иди нафиг, ар гадахтеби. Прига, мод я башен дадэхтэ, шен гадахти акэна, угури амас ра. Ох, ткэн ай шенец да ис ламази сумняни кализ ро иго мосулда им маршалисац киде. Аба цаведи бичебо. Аппараси зала, вычуэли. Вычуэли, маграм вот, братцы, именно Моитана. Мда. Чеми не бит гадмохты икеда. Маба верчам ойдоди иседа. Тан вицодит рок айпши вигавита реалу барихо. Та еха вигацару гайчитос ром пхикаус асфальтина. Ага, хо гитхар иквак дивар метки. Сада варте. Ашкарди кара варт садац виқот. Гацет эс қовилеби икит. Рижо кара ис киде залит гадмомахтунес икена. Ар миндода вообще гадмохту. Абара, როგორ არ имаше гцноп. Сулилебас. Жив. Жив кера иди нафигине. Дегенерати кате. Патологები ხარც უყელა თქვენი. Пройди путь паломника. Следуй пути. Хода ехал умол да гичрит автовес магаз ганахет, ра ари ес. Хоуп кантри. Охо-хо-хо, дасхет бичево, дасхет магати. Магати ай. Это тюрьма округа, нам нужна помощь. ЭДМщики пытаются прорваться сюда. Если рядом кто-то есть, помогите. Кехмареб ягеревар, мосули вар, мети рагавагетав. Калло, мандрохар, закузули, шекильяро, има сакна, ракуя. Мехмару состас. Ис, вин гаисрола, гехотал. Вин мем шему артха има ас. Ха, да, о, песка цига дарча, бичо. Ай, нахай, улуаш сис отхле кони имас, да мол. Бичо, бичо, бичо. Ура, чара из гиде. Твой момент. О, базарьера, камешт, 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 камешт. Там махоцы нет, амати. Трозят, я еще не скелли у канала. Кати ей кида.
Ра мне рего как нормалури. Эсэ. Тави я рега цеми. Има шайтан труба гадмоитана, гада, о. Егер шайтан труба ак, бичо. Винме мокалитис. Эс нах. Сад митис эс. Шопель загрдес. Учрите тави каргия. Охет, эсроли, калбатону, эсроли, садарьян. Таманаха. Ай, не, именно акуна, витке, бичо. Раундов. Вица, да мети, рагавак, это так. Охо. Мидзадзунебен, никогда нас мидзадзунебен, гада, о. Расак, это бичо, радрус биноклиар, чайкузе. Адеки. Адеки. А, ак, бичо, хия, копиля. Гадай хуй, расукуреб. Иси миданисрис, бичо, пулемиоти данисрис, а ес, дегенера, ес, патологий снайер, а ес, тавирога ухрит, эхла. Иде садарьян, моди. Сачах ты, шени. Сачау, иде си диод. Ара, мы ису надави. Бичо. Мы ису надави, цо, бичо, хойла пончи. Рацару нам охтес, ису надави, цо, ара. Шени. Бичо, раме яраги момец, тра нормалури, да. Ман микбине, осад на гикбино скалам. Бевс лапарако. Адеки, разгорал. Магари бой мидис. Бичо, ис минда. Опа, эс айдан гаичита. Труяви минда, бичо. Мидитманд. И крахте го выходзе. О, базар, яра, труяви момбеца, труяви. Эрцоти мод я эссе визал. Ай, эссе визал. А, мага сверлюс, рубичо, мэр, чем я не знаю, блин, тебе гада, о. О, мюдьор. Арма и цвин от хуэн. Шера тут зэв харак. Бичо, а эсэ цот от хуэ бирато, мага угижди. Ау, ими ту на аме петкебина, бичо, ими ти у на аме петкебина, гада, о. Имити у нас петкебина, бичо, имити те, да, ты регулина. Верава петке, адек. Трози адек, где хоце. Садар я не сэ. Ади. Короче, ими шайтан трубами, да, да. Ими шайтан трубами, да, уэчуэль. Садар шайтан. Ау, эсэ не гакрнен, бичо. Акиде твоеби арама, кушени. Рарисак, о, а я смидай. Ой, чё, лево, ра. Касаге бьешь, чё, дамаца. Чё ты дамаца. Отхове. Рэмбуэ бьярия, рэмбуэ бьярия. Тави гакту, раджан дабэ бьяк, бичо. Савол. Ау, ам калма ту нига бурга, укуэ рамды джирда агдес, укуэ даблад, о. А, рахте баба, рахте баба, модит, квени. Чеми гани сада? Чеми гани сада, рибиджо? Ис араки, ама ти ис радгини калбатон. Раса че вам чняк пак шиманка насру, эсри арпет клеба ратом гац. Фашисты. Аман тависи микмин, эти ходок танжа имя.
იქმეს ახლა მარ სად მიდიხარ შენი სად არის ну ესენი აქ აქედან ამოვლენ ყველა ვარიანტი სხვიდან ვერ ამოვლენ მოდი აქ მოდი ამოიჭინთ მოდი გამოიქეცი ოპ კარგი ხარ კარგი ხარ საღოლ ბიჭებო გაუწმინდეთ აკაურობა აი საღოლ რა მაგარი ბოი იყო ძმა ო თუ სიმართლე გაინტერესებს ხუთი ბрал его последним ищи а ты за мной тащите железо если понадобится снимите двери камер ясно მეგობრებო, ეს იყო ჩაფსკის შოუ, ეს იყო Far Cry 5. რა თქმა უნდა, თუ მოგწონს, უნდა დაალაიქო ძმო, დამიკომენტარო, რომ მე გავაგზელო Far Cry-ის გადაღება. უყურო ტრეილერს და შემდეგ დავამთავრებ ჩაწერას. დროებით შევ მეგობრებო მომავალ ვიდეომდე. Я ведь уже собирался в отставку. Думал, будет скучно. Эй, представишь нас, или так и будем болтаться унылым говном? Манеры. А, иди ты, Вёрджил, не до того. Говорил же, грубая речь это признак. Ты не носишь значок? Нет, я не ношу значок. Надо подсчитать потери. Но мы же пумы! Вообще-то нет. Слушай, я ношу значок. И шериф тоже носит значок. И этот... простите, кто это? Один из моих помощников. Ты же говорил, что их всех схватили. Почти всех. Говорят, наш друг заставил эдемщиков попотеть. Вот как. Что ж, тогда впрягайся. Халявщики нам тут не нужны. Трэсси хорошая, вы подружитесь. Кстати, она права. Дел у нас тут хватает. Поспрашивай. Рад, что ты с нами. Ну ладно.